Tavari yanolu, samitki arçavarda, anu samasi yatası lari, artısı bu ikneba. Ders konda şehirde, soperleliyan şey akıl gazdeptan, municipalitete sakrebulostuiz, neşnolovaniya tanam şomloba, arasamtavrubo sektori sarmamadgenleptan da, mitumetes, eset neşnolovan proyektevze, roman satskuya akıl gazdevli çartuloba, tweetmartuloba sakit hepsi. Konda modelleri buli sakrebulos hudoma, manamde ახალგაზრდებს გავაცანეთ საკრებულოს სხდომა თუ როგორ მიმდინარეობს, რა პროცედურებია საკრებულოს რეგლამენტიდან გამომდინარე, ასევე მცირეოდენად ვესაუბრეთ საკრებულოს შესახებ, მის საქმიანობაზე და მნიშვნელობაზე მუნიციპალიტეტისთვის და შემდგომ უკვე ახალგაზრდებმა თვითონ წარმართეს საკრებულოს სხდომა, ქონდათ გარკვეული დავალება და ვფიქრობ რომ ძალიან მოეწონათ თითოეულ ახალგაზრდას ეს დღევანდელი შეხვედრა, თვითონაც პრაქტიკაში გამოცადეს და ჩვენთვის საკრებულოსთვის მნიშვნელოვანია რომ რაც შეიძლება მეტმა ადამიანმა, მათ შორის ახალგაზრდამ იცოდეს ინფორმაცია საკრებულოს შესახებ, როგორ მიდის საკრებულოს ხდომები, შევთანხმდით იმაზე რომ მომავალ საკრებულოს ხდომაზე მობრძანდებიან და დაესწრებიან საკრებულოს ხდომას. Ჩვენთვის ესეც ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ რაც უფრო მეტი მოქალაქე იაქტიურებს და დაესწრება საკრებულოს ხდომებს, მით უკეთესია, მით უფრო თანამონაწილეობითი იქნება ეს პროცესი და მადლობა ვინმე გადაუხადა ყველა იმ ორგანიზაციის წარმომადგენლებს, ვინც ორგანიზებაში იყო ჩართული და თითოეულ ახალგაზრდას, ვინც დღევანდელ შეხვედრას დაესწრა, იმედი მაქვს რომ მომავალში ვითანამშრომლებთ, მომავალში ეფექტურად განვახორციელებთ კიდევ სხვადასხვა პროექტებს.